საპარლამენტო უმრავლესობის წევრს მაია მენაღარიშვილს სადეპუტატო უფლებამოსილება უწყდება. ამის თაობაზე ცნობილი ხდება პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის დღის წესრიგიდან, რომელიც 8 მაისაა ჩანიშნული. მენაღარიშვილისთვის უფლებამოსილების ვადაზე ადრე შეწყვეტა დღის წესრიგში პირველ საკითხადაა შეტანილი. ის თვლის, რომ მისთვის უკეთესია, რომ მან მუშაობა გააგრძელოს განათლების სამინისტროში და ეს მისი ინტერესის სფეროში შემავალი საკითხია და შესაბამისად შეთანხმდნენ ამასთან დაკავშირებით, როდესაც ბატონი გიორგი ამილახვარი გადავიდა სამინისტროში მინისტრად, შესაბამისად თანამშრომლობის, მათი თანამშრომლობის გაგრძელება ისურვეს იმ სამინისტროში და შესაბამისად შეუძლებელია, რომ ამას პატივისცემით არ შეხედო ამ გადაწყვეტილებას.